წავიკითხე პირველი. წავიკითხე მამა გაბრიელი ამბობდა გარდაცვლის შვიდი შეკვეთილი წირვა სჭირდებაო და თვითმკვლელს 12. გამოდის შემიძლია თვითმკვლელისთვის შეკვეთილი წირვა ჩავატარებინო მამაოს. თან წესი აქვს აგებული და აქ იტალიაში მამაო მოსახსენებელში ჩამაწერინა, რადგან წესი აუგო. მამაო შეიძლებაო? ანუ შეკვეთილი წირვა შეიძლება თუ არა? Tu, radcma, unde cesi au sagebuli, nehai că gamoi cu lume, ravi tare bai coram, gomare obași moi cu latavi, si kikura trogori coram, nai ratama, scola pe gamoi cu lume, udem tare, am islot sa curtevas. Tu miscem, stro cesi au gon, mași radcma, unde misi mohseneba, panașui ci ceileba, ciroași ceileba, pirad loțași ceileba, da, coala, ambar loțași. Magram tu cesi ara au sagebuli, mașin uke, mas ve harba u senat. Meore, damigrovda, didi raudenobit saeklesio kalendari, ძველი წლების, მუყაოს ყუთები და ფურცლები, რომლებზე ჯვარი და ხატია გამოსახული, ასევე წლების წინ წმინდა ზეთებით გაჟღენთილი ბამბა, ნაჭერი, რომელიც გამშრალია, ასევე მაქვს წინა წლების საეკლესიო ჟურნალ გაზეთები. Როგორ უნდა მოვეპყრო ამ ნივთებსო. Რაც შეეხება ჟურნალ გაზეთებს, იმ ჟურნალ გაზეთებში რა ეწერებოდა? წმინდა მამათა სწავლება იქნებოდა, რომელიც ძველი სულაც არ არის, ის შეიძლება მესამე საუკუნისაა და ის ახლა 10 წლის, ხო, მესამე საუკუნის წმინდა მამის ისინი წერია სიტყვები, ხო, და ის ახლა 10 წლის წინ წავიკითხავთ, 10 წლის შემდეგ ერთი და იგივე სიტყვა, ამიტომ ის გაზეთები და ჟურნალები ადამიანმა შეიძლება შეინახოს, ან სულაც მიიტანოს ამა თუ იმ ტაძარში და ეხლა არის სოფლებში, ხო, ეხლა ყველა სხვა შეუძლია რომ წიგნი იყიდოს და რაღაცა, შეიძლება მრევში დარიგდეს ეს ჟურნალ გაზეთები და ისინი წაიკითხავენ, წმინდა მამათა ქადაგება იქნება, მათი ცხოვრება იქნება და მათთვის იქნება სულიერი სარგებელი. რაც შეეხება იმ ზეთიან ბამბას თუ სხვა დანარჩენ ნივთებს, რაზეც აქ იყო საუბარი, ეს შეიძლება რომ სუფთად რაღაცა ორმო ამოითხაროს, სადაც არაფერი არ შეეხება იმას, არც ძაღლი არ მივა, არც არაფერი და იქ სუფთად დაიწვება. ასე უნდა მოხდეს, არ და ესეა ხომ ძველი თუნდაც საეკლესიო შესამოსელია რაღაცა ნივთია, ხატია ისეთი, რომლის აღდგენაც უკვე აღარ ხერხდება, ან თუნდაც ძველი კალენდარია რაღაც ისეთია, ან არის ხომე შემთხვევა, რომ ეხლა ძალიან ხშირად მით უმეტეს სოფლებში, აი ხო არის ხომ მერე ვაშლს აწყობენ და იქ ფურცლებს, ადრე უფრო ფურცლები იყო ხომ, მერე უფრო გაზეთებს ჩაუფენდნენ ხომ და იმ გაზეთებში ბევრი იყო საეკლესიო საკითხავები, იქ ტაძარი იყო, იქ ჯარი იყო, იქ ხატი იყო გამოსახული და მეც უცდილობდი ხომ რომ ესენი მომეჭრა, შეიძლება აი მთელი გაზეთი აგეღო და იქიდან ნახევარი ეს ყოფილიყო. ახლა ვიღაცა ვინც ხორციელი თვალით უყურებს, რატო უნდა გააფუჭო, იყიდა ამ კაცმა გაზეთი, ხო, და რატო უნდა მოახიოს და ცალკე რატო უნდა დადოს და რატო უნდა გამოიყენოს, მაგრამ არ შეიძლება ამის გამოყენება. ამას რა მოუვა? ჩააფენენ იმ ყუთებში, წაიღებენ ბაზარში, მერე იქ ახლა ვინ მიაქცევს ამას ყურადღებას ბოლოს, დაკუჭავენ და გადააგდებენ და ნაგავში უნდა მოხდეს ეს და ეს არ შეიძლება, ეს უკვე ცოდვა არის. ამიტომ ესეთი რაღაც თუ შეგხვდება, მეც ახლა ქუჩაში სულ ყურადღებით ვარ ხოლმე, ან სადმე ბაზარში თუ მომიწევს, მისვლა და ნახავ ხოლმე, რომ იქ სადღაც ყუთში აქვს ჩაფენილი, ვთხოვ ხოლმე, რომ თუ შეიძლება მეთქი ეს გაზეთი, მე მომეცით. ხო, და რომ მკითხავენ, რატო ეუბნები, რომ აი ეს არის გამოსახული და აქ შეიძლება ნაგავში მოხდეს და მე წავიღებ და მე თვითონ მოვლი და ის შეიძლება სუფთად დაიწვას სადმე, რომ რაღაცა ისეთ ადგილზე არ მოხდეს. ჩემი დაუდევრობის გამო მაქვს ძველი დაობებული სეფისკვერი, როგორ მოიქცევ? როგორ უნდა მოიქცეთ და თუ შესაძლებელია რომ მიიღოს ეს ადამიანმა, თუ იმ დონეზე არ არის დაობებული, უნდა მიიღოს, შეჭამოს. თუ არა და მაშინ ესეც სუფთად უნდა დაიმარხოს მიწაში სადმე. და უნდა ადამიანმა აღსარებას თქვას და შეეცადოს, რომ სხვა დროს ესე აღარ მოიქცეს. კარგი იქნება, რომ ახლა რო არ დაობდეს სეფისკვერი, წვრილად უნდა დაჭრას. მე მაგალითად ესე ვაკეთებ სახლში, რომ მიმაქვს სეფისკვერი, წვრილად დავჭრი ხოლმე, რომ გამოშრეს. ახლა ეს სეფისკვერი იმისთვის ხო არ არის, რომ
ადამიანმა რაღაცა პირის გემოსთვის ხო არ არის, სიწმინდეა და დილით კარგია რომ მიიღოს. აი იმ დღეებში როცა არ ეზიარება, დილით რო ადგება, კარგი იქნება რომ ნაკურთხი წყალი მიიღოს, ფისკერი მიიღოს. ეს სიწმინდეა, ეს ჩვენ გვაძლიერებს, ეს სულიერ ძალას გმატებს. ამიტომ ღამე 12 საათის მერე უნდა თავი შეიკავოს, არაფერი არ ჭამოს. Და დილით საფისკვერი და ნაკურთხი წყალი მიიღოს, ასე დაიწყოს დილა. როცა ილოცებს, მერე ეს მიიღოს. მეოთხე. საშინელ სამსჯავროს რომ წარმოვიდგენ, იმას კი არ განიცდი, რომ პასუხს ვაგებ ღვთის წინაშე. არამედ შისე მეტად მეუფლება დარდი, რომ ჩემი ცხოვრების გამო უფალს დავკარგავ. თუმცა ამასაც რომ ნამდვილად განვიცდი და ხომ სრულიად შევიცვლებოდი. ღვთის სიყვარულის გამო, რაც ასე არ არის და ეს ბოროტის ხრიკი ხომ არ არის. სად ვცდები მამა, ვთქოთ, მოგცეთ რჩევა. ეხლა ღვთის წინაშე წარდგომას რო არ განვიცდით, ну ეს რაღაცნაირად ალბათ იმის ბრალიც არის, რომ ჩვენ აი სულ ფორიახში გვიწევს ცხოვრება და ფიქრის დრო არ აგვაქვს, რომ ამ საკითხებზე ვიფიქროთ. ვიფიქროთ რა ხდება ჯოჯოხეთში, ვიფიქროთ როგორ არიან წმინდანები სასუფეველში, ვიფიქროთ რა მოხდება ღვთის წინაშე რო წარდგებით. და მე ხშირად მითქვამს, აი წმინდა მამათა სწავლებაში არის, რომ რასაც ჩვენ აი ჩვენ გულს შევეკითხოთ, ახლა რო ღმერთმა წაგვიყვანოს, რა მდგომარეობაში აღმოჩნდებით და რასაც ჩვენი გული გვიპასუხებს, ანუ ჩვენი სინდისი გვიპასუხებს, იმასვე მოელოდე ღვთისგან. ხო, მაგრამ შეიძლება არ გვეშინია იმიტომაც, რომ ამ საკითხებზე ფიქრის დრო არ აგვაქვს. არ აგვაქვს ამაზე ფიქრის დრო. აი ნახეთ რა, რუსინაც თუ გუშინწინ სოფელში წირვა ჰქონდა, იქაც ვამბობდი, რომ წმინდა გაბრიელ ეპისკოპოსის სიტყვები, ყოველ კეთილგონიერი ქრისტიანიო ყოველ საღამოს გამოიკვლევს თავის სულიერ მდგომარეობას. ანუ რო დაწება, ან თუ ხატებთან დაждდება ლოცვის წინ თუ ლოცვის შემდეგ, აი ჩვენ რო დავფიქრდეთ, აი ესეთი წესი რო შემოვიღოთ, დავუშვათ, რომ აი ყოველ დღე 10 წუთი მაინც დავფიქრდეთ, დილიდან საღამომდე გავიაზროთ, რა გავაკეთეთ, თუნდაც აი რაზეც წეღან ვისაუბრეთ, რომ ჩვენი მეტყველება როგორი იყო ადამიანებთან. და არა მარტო თვითონ სიტყვების ფორმა როგორი იყო, არამედ ამ ლაპარაკის დროს ჩვენი გული რას გძნობდა. შეიძლება გარეგნულად ვეფერებოდით ადამიანს, მაგრამ გულში სხვა რამე იყო. ან რაღაცა პირიქით, ხო? და აი ესე რომ გავიაროთ მთელი დღე, აბა რა მოხდა ჩემ ცხოვრებაში? მაგრამ ამ დროს, ამ ძვირფას დროს, ღმერთზე ფიქრისა, ჩვენ სულზე ფიქრის დროს, გვართმევს ძირითადად რა? ვიღაცა წამოწება ბოლოს დაღლილი და ფიქრობს, რომ მოდი ტელევიზორი ცოტა თავს შევიქცევ. ტელევიზორს უყურებს და აი ბოლო ენერგიის ბოლო წვეთამდე ტელევიზორს უყურებს და იქვე ჩაეძინება, დარჩება ჩართული. ან ვიღაცა ტელეფონით, ვიღაცა უკეთეს შემთხვევაში შეიძლება რაღაცა მხატვრული ლიტერატურით იძინებს, ხო? მაგრამ ეს ყველაფერი კარგია, ეს წიგნის კითხვა, მაგრამ რაღაცნაირად უკეთესი ის არის, რომ იფიქროს გამვლილ დღეზე. როგორც წმინდა ივანე სინელი ამბობს, სიგდილმო, სიგდილზე ფიქრმო შენთან ერთად დაიძინოს. აი ბავშვი როა, ხო, ახალი სათამაშო როა და წაიღებს და უნდა დააძინოს ახლა ეს ბავშვმა, მანქანა თუ თოჯინა თუ რაღაცა. უნდა დააძინოს, ხო, გთხოვთ ბავშვებს ეს. აი ჩვენ უნდა წავიყვანოთ და სიგდილზე ფიქრი უნდა დავაძინოთ ჩვენთან ერთად. ანუ ვიფიქროთ ღვთის წინაშე წარდგომას. და რაც შეეხება იმას, რომ ჩვენ დარდი გვაქვს იმისა, რომ უფალს დავკარგავთ და ჩვენ რომ ამას ბოლომდე განვიცდიდეთო, შევიცვლებოდითო, ესეც სწორია, მაგრამ არ უნდა ვიყოთ მაქსიმალისტები. აი რაც შეგვიძლია იმას ხო ვაკეთებთ, რაც ხვდებით ის ვაკეთოთ. და ნუ იქნებით უიმედონი იმის გამო, რომ სრულყოფილად ვერ ვაკეთებთ. ჩვენ სრულყოფილება ამ წუთის ოფერში არ მოგვეთხოვება და ვერც ვიქნებით. და ვერც ვერასოდეს ვერ იქნება ადამიანის სრულყოფილი. სრულყოფილი მხოლოდ ღმერთია. შენ რაც შეგიძლია აკეთ. რაც არ შეგიძლია, ესეც სიმდაბლის ნიშანია, შენდობა ითხოვე. ნუ უსაყვედურებ საკუთარ თავს იმის გამო, რომ სრულყოფილი არ ახარ. მაგრამ უსაყვედურე საკუთარ თავს იმის გამო, რომ არ ნანობ. რომ ღმერთთან ურთიერთობა გიჩის. აი ეს არის, ეს სინანულია ყველაზე კარგი. რომ აპატიე ღმერთო, რომ მე ვერ მაქვს ურთიერთობა შენთან, ვერ ვარ შენი მოსაწონი. მეშლება რაღაცეები. განათავი გავიმართლოთ, რომ არ მეშლება. მეშლება და ეს უკვე კარგია.
წმინდა პეტრე დამასკელი ასეთ რამეს ამბობს: თუ ხედავო, რომ აი თუ განიცდი ამას, რომ შენი ცოდვებიო ზღვის ქვიშასავით მრავალიაო, მაშინ იცოდეო, რომ სწორ გზაზე გახარ. ესე იგი, ხედავ, რომ შენ ვერ ახარ იმ მდგომარეობაში, როგორ მდგომარეობაში წუფალთან ურთიერთობა სწორი გეშლება ხელი, ვერ აკეთებ. Არც სინანული გივარგა, არც ლოცვა გივარგა, არც მარხვა. Ადამიანებთან ურთიერთობაში შეცდომები გაქვს. რაღაცა გულის ფიქრებიც ვერ არის ისე კარგა დავარცხნილი, ხო, რაღაცნაირად. თუ ამ ყველაფერს ხედავ ადამიანი, ეს კარგია. Gan amas ar vitkhovt ai dges tsefremasuris lotsa momani ceme ufalo gantsda i tvista tsodvata da ara gankitkhots misa chemise da tu es gogona me vitsi ra es gogonas gamogzamili amito ambob amas ganistis ro vera var ufalo iset gomareobashi ro shen mogetsoneba da amito shishop ro dakargav radonezets ganistis ukharodes ro es gantsda aks da sheinachnos es gantsda neta qelashi iqos is gantsda ro gmerto ai მეშინია შენი დაკარგვისა. იმიტომ რომ ღვთის შიში ხო ეს არის. დამწყებთა შიში ის არის, რომ აი მე ახლა მე არაფერი, აი მე ახლა თუ არ ვილოცე გარეთ რომ გავა, რაღაცა არ დამეცეს თავში და ამიტომ აი მეშინია და მოდი ვილოცე. ეს დამწყებთა შიშია. რაღაც ეტაპზე ესეც სწორია. იმიტომ რომ კიბეებს ხო თავის საფეხურები აქვს, მაგრამ შემდგომი შიში უკვე ის არის, რომ მე უფალი არ დავკარგო. გესმით? ეს შემდეგ, აი მაგალითად აი ყავს მეგობრები ხო თქვენ ახართ აქ. მე ხო მეშინია რომ რამე ისეთი არ მოვიმოქმედო რომ თქვენი ჩემდამი კეთილგანწყობა თუ ასეთი არსებობს დაიკარგოს. ხო მეშინია ამის? მეგობრებს ხო ეშინიათ ამის რომ ერთმანეთის კეთილგანწყობა არ დაკარგონ. არამე არ გავაკეთო ისეთ. აი უფალთან დამოკიდებულებაც ესეთია რომ მეშინია რომ არ დავკარგო მისი კეთილგანწყობა, უფალი არ დავკარგო. და მესამე შიში უკვე, რომელიც უკვე სრულყოფილ შიშად იწოდება და ასევე სიყვარულად იწოდება, ეს არის უკვე შიში არც რაიმე უბედურებისა, არც რაიმე სიკეთის მიღების დაკარგვისა, არამედ უბრალოდ რომ გიყვარს და ამიტომ აკეთებ. განა ის რომ მასთან მეგობრობა არ დავკარგო, არამედ ზოგადად აი მიყვარს ეს ადამიანი და ამიტომ უკეთებ მას სიკეთეს. და არა იმის გამო რომ კეთილგანწყობა არ დაეკარგოს. შეიძლება ვიღაცა ისეთსაც გაუკეთო სიკეთე, ვისაც ვინც არ არის შენდამი კეთილგანწყობილი, მაგრამ შენ მაინც გიყვარს. ეს სიყვარული აღმატებულია ყველაფერზე რა. როგორ ამბობს მოციქული იოანე ღვთისმეტყველი: შიში არ არის სიყვარულსა თანა, არამედ სრულმან სიყვარულმან გარე განდევნის შიშიო. რამე თუ შიშსა ტანჯვაი აქვს, ხოლო მოშიში იგი არა სრულ არ სიყვარულსა ზედავ. შიში არის ტანჯვა და ვისაც ეშინიო, ის ჯერ არ არის სრულყოფილი სიყვარულში. ეს ხარა შევიძლია ვთქვათ. ახლა ჩვენ ძალიან თუ არ გაგვიგრძელდა, ალექსანდრეს რამდენიმე სიტყვაც განმარტოთ. აქ რამდენიმე სიტყვა ალექსანდრე და მე ზოგიერთს გავმარტავ, კარგი? აი მაგალითად, შენ გიწერია კაცთ მაამებლები. კაცთ მაამებლობა, იცი რა არის? აი მაგალითად მარხვა და დავუშვათ სიტყვაზე რა, დავუშვათ გოჩა არ არის მარხვაზე. გოჩა მითხრა: წამოდი რაღაცა ხინკალი შევჭამოთ. მე კი ვიცი რომ მარხვა დავუშვათ მარხვაზე ვარ, მაგრამ მოდი იმის გამო რომ გოჩას ვაამო, ვასიამოვნო, წავალ და ღვთის საწინააღმდეგო საქმეს გავაკეთებ. და კაცთ მაამებლობა იგივე ღვთის მტრობა არის, ხო? ხო გესმის ალექსანდრე არა? მაგრამ მე თუ ვეტყოდი რომ გოჩა ჩემოძმაო, ეხლა მარხვა, მოდი ღმერთს უერთგულოთ მეც და შენც, ეს უკვე ღვთის ერთგულება იქნებოდა და თუნდაც გოჩა ნაწყენი დარჩენილიყო, მე ღვთის წინაშე სინდისი სუფთა მექნებოდა. გესმის? პირმოთნეობა. პირმოთნეობა არის ის, როდესაც ადამიანს პირში ეფერები, მაგრამ აი როგორც წეღან თქვი, პირში ეფერებიან, მერე წავა და ზურგს უკან საფლავს გაუთხრიან. სათნოება. სათნოება არის მაგალითად აი სიყვარულის სათნოება, მორჩილების სათნოება, აქ ვიღაცას, ვიღაც თამდაბალია, ვიღაც მოწყალეა, ვიღაცა თანამგრძნობია, ვიღაც მარხველია უფრო მეტად და ეს არის სათნოება. სახიერება არის სიკეთე. აი სახიერი რო ადამიანი ნიშნავს, რომ აი კეთილია, მოწყალეა ესეთი.
ასკეტი რას ნიშნავს? ასკეზა ბერძნულად ვარჯიშს ნიშნავს. ასკეტი მამები არიან, აი რომელიც იღწვიან სულიერად ვარჯიშობენ, არა, მოღვაწეობენ, ასენი არიან. ეს ასკეზა შეიძლება მონასტერშიც იყოს, შეიძლება ერშიც იყოს. ახლა ადამიანი რომ დილით ადრე დგება, ლოცულობს, საკუთარ გულისკნებს ფიქრებს აკვირდება, საკუთარ აი ნებებს აკვირდება და ცდილობს გამოსწორდეს, აღსარება თქვას, რაღაც წმინდა მამათა ნაშრომი წაიკითხოს ამ თემაზე. მერე მოერიდოს რაღაცა, ასე იგი, ზედმეტობებს და თავშეკავებით იცხოვროს. ესეც გარკვეული ასკეზა, ლოცვაში ივარჯიშოს გესმის ეს ასკეზა. სალოსობა ნიშნავს, რომ აი ჩვენი წმინდა მამა გაბრიელ აღმსარებელი და სალოსი. ხო გაგონი, მისი ცხოვრება წაკითხია? ხო, აი ის თავს აჩვენებდა, თითქოს სულელი იყო, მაგრამ სინამდვილეში იყო ბრძენი. და აი ამ სალოსობის ღვაწლით ეს იშვიათი მოღვაწეობის ფორმა. აი ეს ყველას არ შეუძლია და ყველას არ ეძლევა ამის ლოცვა კურთხე. როგორ? შეიძლება ასეც იყოს, ვიღაცა გააცინოს, ვიღაცა რაღაც, მაგრამ შიგნი ძლიერი. ახლა ნახეთ, ეს შემთხვევას მოგიყვებით. მაგალითად, ერთი ბიჭი ყვება. მამა გაბრიელი დავინახეო, რომ 3 ლიტრიანი ქილა ეჭირაო თუ რაღაცა და ჩამოისხავდაო, ღვინოსო და დაილოცებოდა დალო და ვითომ თან თრალი იყოვდა. მე რომ მე გულშიო რაღაცა განკითხვის ფიქრები მქონდაო, მე მგონია ზუსტად არ მახსოვს ეს ისტორია და მითხავ რომ მოდიო ერთი ჭიქა შენც უნდა დაგალევინო და დამისხავ და რო დავლიო ალუბლის წვენი აღმოჩნდა. ანუ რა, სხვებს აჩვენებდა რომ ვითომ თრალი იყო და აბა გაგიმარჯოს და რაღაცა, მაგრამ სინამდვილეში ხო თავის სიწმინდეს ფარავდა. აი ეს არის. ესე იგი, სიბძნით მოიქეცით გარეშეთა მიმართ. ეს გიწერია, ხო? ანუ რაზე აქ ლაპარაკი? ეს თუ არასწორი მოციქულის სიტყვებია, სამოციქულოდან აქ ამოწერილი, არა? ხო, აქ კარგი იქნება, ხო, მე თავი და მუხლი მიუთითო, რომ ზუსტად აი კონტექსტში როგორ არის, ზოგადად რას ნიშნავს? აი მაგალითად ეკლესიური ადამიანი უნდა სიბძნით მოიქცეს გარეშეთა მიმართ, არა ეკლესიურ ადამიანებთან. ანუ ეს რომ ბძნულად, აი როგორც თქვით, სიბძნე რა არის? პირველ რიგში სიწმინდე, სიმშვიდე, კეთილი საქმეების ნაყოფით რო სავსე ხარ, ასეთი უნდა ჩანდე გარეშეთა მიმართაც, რომ მათ თქვან, რომ აი ეს მორწმუნე კაცია და ამიტომაა ესეთი კარგი, რომ მათაც მოუნდეთ მოსვლა და რწმენით ცხოვრების დაწყება. გესმის? და ჩვენ თუ სხვები დაგვინახავ, რა რამდენჯერ უთქვიათ ხოლმე, რომ ეგ თუ ეკლესიურიაო, იგინებაო, ამაშვება, სვავსო, ლოთობს და ასე შემდეგ. ეგ რანაირი ეკლესიურიაო, არა? ეგ ნიშნავსო ჩვენ სიბძნით ვერ ვიქცევით გარეშეთა მიმართ და ჩვენი საქციელი შეიძლება სხვა დაბრკოლდეს. და როგორ ამბობს უფალი, რომ ჩემსკენ მომავალი ერთი ადამიანიც რო დააბრკოლოთო, მაგას ჯობიაო, რომ წისქვილის ქვა მოიბად ქედზე, კისერზე და ზღვაში ჩაიგდოთ თავიო. აი ნახეთ როგორი მწარე სასჯელია. ამიტომ ძალიან დიდი სიფრთხილე არის საჭირო, რომ ახლა რა თქმა უნდა გამკითხველები ჩვენ ისედაც მრავლად გვეყოლება, სულ არაფერი არ დააშავდა. ახლა როგორ არ დააშავებ, ადამიანი ხარ, მაგრამ მე ვამბობ რაღაცა უბედურებას რომ წარ ჩაიდინო, მაინც ვიღაცა გამოიშვერს თიც, იმიტომ რომ ჩვენ გამადიდებელი შუშით გვიყურებენ. გამოიშვერს მაინც ის და იტყვის, მაგრამ შენ ღვთის წინაშე გულისუფთა უნდა ქონდეს, რომ შენ არ ახარ მიზეზი მაგისი. ახლა ის თუ ბუზია და ეძებს რაღაცა ცუც, ის მაინც იპოვის, უშენოთაც იპოვის, მაგრამ შენ არ უნდა მისცე ამის მიზეს. ხო, სხვა რა ვიცი, ცოტა სხვა მაინც უპასუხე. რა არის წმინდა ანას მცირეს კიტში? რა არის ეს ათონის თაზე ხდება, ის ათონელ მამების წიგს კითხულობ და ანა წმინდა ანას კიტი არის. იქ როგორ არის, ათონის თაზე არის 20 დიდი მონასტერი, რომელსაც ლავრა ეწოდება. და თუ იმ ათონის თაზე რაიმე სკიტი და კელია, იგივე კალივა არსებობს, ესე იგი ეს ყველაფერი ამ 20 დიდ მონასტერს ეკუთვნის. და სკიტი არის ესეც, აი დიდი დასახლება ბერებისა, შეიძლება კორპუსებიც კი იყოს. გესმის? მაგალითად ანდრიას სკიტი არის, იმხელას სკიტი არო, აი დაახლოებით აი ჭალაში რომ რგვალი ბინებირო, ხო, ესე გარშემო. შეიძლება მახელა და ის არის, მე ხა ზუსტად აღარ მახსოვს, მაგრამ დიდი სამონასტრო კომპლექსები. ხო და წმინდა ანას სკიტიც არის ერთ-ერთი ასეთი. დამაშრალი
დამაშრა ნიშნავს რომ აი მოღვაწეობაში რომ დაშრა რომ იშრომა ბევრი და დაიღალა მოღვაწეობით ნავსაყუდელი ნუ ნავსაყუდელი ხო გეუბნები აი ეს კონტექსტი უნდა ამოწეო ნავსაყუდელი არის გემებს რომ ბოლოს შეიყვანენ ზღვაზე მაგრამ გადატანეთი შეიძლება ეს მონასტერია ვიღაცისთვის ნავსაყუდელი ვიღაცისთვის შეიძლება ცოლია ნავსაყუდელი დაოჯახებული ადამიანისთვის წმინდა ივანე ოქროპირი ამბობს რომ ცოლიო არისო ესე იგი მშვიდი ნავსაყუდელიო კაცისთვის თუ ამ ნავსაყუდელსო შენო აშფოთეფო და აფორიაკებ მაშინ გექნება ეგეთი ნავსაყუდელიო თუ დაამშვიდებ გექნება ესეთი დამშვიდებული ნავსაყუდელი გესმის ხო აბა მოდი დანარჩენი მერე ხო როგორ განთავისუფლდეთ ღრმა შურისაგან და დაფეთებისაგან კომპლექსებისაგან და უსიყვარულობისაგან ო ეგიმდანი შეკითხები ერთად რა ერთის საუბარი მაგას უნდა მაგრამ შურისგან პირველი აი რა არის შური ჩვენ ხშირად ჩვენ თავსაც კი უმალავთ ვინმეს ირო გშურს ხო ესე აი არ გვინდა რომ აღიაროთ რომ შემშურდა იმიტომ რომ შურიანობა ვიცით რომ არ არის კარგი რაღაცა პირველი ნაბიჯი არის რომ უნდა აღიაროთ რომ ჩვენ შეგშურდა და უნდა ახსარებო თქვა თუნდა კარგი იქნება წმინდა მამათან აწერები წავიკითხოთ ამ თემაზე ეს ძალიან ეხმარება ესე იგი ადამიანის სულს რომ ნუგეში იგზნოს და გამოსწორებისგან წავიდეს და სხვა შემთხვევაში აი რაც მან დაწერა რა იყო კიდე დაფეთებისგან კომპლექსებისგან და უსიყვარულო ხო აი ყველაფერზე შეიძლება რომ სახარებიდანაც ამოიკითხოს მდა მამათან აწერებისაგან უსიყვარულობისგან როგორ უნდა გათავისუფლოს და ნელ-ნელა უნდა იშრომოს ესე იგი დაუშვათ ახლა სიყვარულის გამოვლინება ისიც არის რომ შენ შეგიძლია სხვისთვის თავი გაწირო მაგრამ ნუ ჯერ ეს არ შეგიძლია მაგრამ დაიწყოთ იმით დაუშვათ აი დაუშვათ შვილია ხო შვილი ადგეს ცოტა ადრე დილით და მამას დაუშვათ დაუწმინდოს ფეხსაცმელი ეზარება მაგრამ მოიკლოს დრო რაღაცა გაისარჯოს და აი ეს გააკეთოს ან დაუშვათ თავის დედმამიშვილს რაღაცა გააკეთოს საჩუქარი გაახაროს თავი მოიკლოს თავისთვის დრო ის საჩუქარი თავისთვის მოიკლოს და სხვას ან რაღაცა დასთმოს თქვისთვის სულაც აი ეს უფრაზე მოხდა და რაღაცა ნამცხრები აწყვია და აიღოს იქიდან პატარა სხვის სიყვარულისთვის დათმოს დიდი. თუ მუცლის სიყვარულისთვის უფრო დიდს აიღებს, მაშინ ეს უკვე ნიშნავს, რომ 0-1-ია ანგარიში და თუ პატარას აიღებს, ესე იგი 1-0 უკვე ნაბიჯი გადაიდგა სიყვარულისკენ. ესე იწყება. აი მე არ მოვიწყდება, ესე იგი წმინდა ამბროსი ოპტინელის სიტყვები. თუ გინდაო, რომ სიყვარული მოიხვეჭო, აკეთე სიყვარულის საქმენი თავიდან თუნდაც სიყვარულის გარეშე. ახლა როგორ ნაკეთოს სიყვარულის საქმეები სიყვარულის გარეშე არა მაგალითად ახლა ჩემს მეზობელს წყალი აქვს შორიდან მოსატანი მე არ მიყვარს ეს ჩემი მეზობელი მაგრამ მინდა რომ მიყვარდე რომ მიყვარდეს ახლა რაღაც მინდა მე ჩემი თავის დაძალება და ის ხალხი კი არა კრუხი რო კრუხია ქათამი თავისი შვილისთვის თავს წირავს ხო ხო და მე თუ მიყვარს რაღაც მინდა ან საკუთარ თავს დავაძალო ან ვინმეს დავაძალებინო არა მე წავალ და გავუკეთებ მაგრამ დაუშვათ არ მიყვარს, მაგრამ მინდა რომ მიყვარდეს. წავალ და გავუკეთებ იმას, რასაც სიყვარულის შემთხვევაში ისედაც გავუკეთებდი. ანუ ერთხელ დავაძალებ შემთხვევას, გავაკეთებ ამას. მერე ვიღაცა მაწყენინა, რომ მიყვარდეს, ხო ვაპატიებ ხა დედამ რო შვილს აპატიოს, რა დიდი ამბავია რა. აჰა, მეუღლეს რო აპატიოს და რაღაცა დედმამიშვილს რა, რა დიდი ამბავი უყვარს და პატიოს. ვიღაცა შეიძლება შემოხედვა არაპატიო და იმას შეიძლება ძალიან ბევრი რამე აპატიო. მაგრამ დაუშვათ არ გიყვარს ადამიანი, მაგრამ მოეკეცი ისე როგორც სიყვარულის შემთხვევაში მოეკცეოდი. დააძალეს შენ თავს ერთხელ, მეორეჯერ, მეასეჯერ, რომ ეცდები და ღმერთი ხო ხედავს, ახლა მასწავლებელი თუ ხედავს, რომ ბავშვი გაკვეთის ვერ სწავლოს, მაგრამ რო ცდილობს, ხო გადაუსავს თავზე ხელს და ანუგეშებს. და ღმერთი ხო ხედავს, რომ ადამიანი ცდილობს, რომ უყვარდეს და მერე მიანიჭებს ისეთ გულს რომელი გულიც უკვე ძალდატანებას აღარ საჭიროებს და უკვე სიყვარულით გააკეთებინებს. იმიტომ რომ სიყვარული ღვთის მადლია. ღვთის გარეშე სიყვარული ჩვენ რანაირად გვექნება. ღმერთია თვითონ სიყვარული. მაინტერესებს თქვენი აზრი შვილის აზრთან დაკავშირებით.
მშობლის მხრიდან დამთხოვილი ჯობი აი ოთხი კაცი და შეუარი. სად გადის ხვარი ვალდებულებებს და უფლებებს შორის? Რა არის იცით ახლა? Არც მთლად დამთობები არ უნდა იყო და არც მკაცრი. ახლა ექიმი როგორ აკეთებს? ექიმი როგორ აკეთებს? ექიმს წამალი აქვს, ზოგი მწარე წამალია, ხო მართალი? მწარე წამალი იმას არ ნიშნავს, რომ ახლა გამოუდგე და რაღაცა დაემუქრო და სცემო და რაღაცა, მაგრამ სიტყვით შეიძლება ყოველთვის რაღაცა ვერ მოეფერო. ზოგჯერ შეიძლება ამხილო შვილი, ესე არ არის ზოგჯერ. Მაგრამ ის რომ ახლა დიქტატორი იყო, ესე მე მგონი არ გამოვა საქმედან. უფლებებს რაც შეეხება, უფლებებზე მეტად ჩვენ ვალდებულებებზე უნდა ვიფიქროთ, ესე იგი. Და შვილის აღზრდაში პირველი საერთოდ რომ თავად იყო წმინდა და თავად იყოს ადამიანი მაგალითი. შვილის აღზრდა ძალიან ფართო ცნება. მე ურჩევდი ამ ადამიანს, რომ აი ბატონ შალვა ამონაშვილს უსმინონ, ის ძალიან ბევრ კარგ რაღაცას ამბობს შვილებთან ურთიერთობაში. Ძალიან ბევრ აი პრაქტიკულ რჩევებს, რომელიც რჩევებიც ადამიანს ნამდვილად გამოადგება. მე მაგალითად აი სკოლაში ხო ვასწავლი გიმნაზიაში და თავიდან რომ მივედი ძალიან მიჭირდა, ესე იგი, რომ ბავშვებთან ურთიერთობა. აქ ახლა საპირაო სკოლაში ცოტა სხვაგვარი სიტუაცია აქვს, რაც რეალიზა და ვიცნობდი ყველას ისე და რაღაც. იქ ცოტა თავიდან ვერ შევეგუე რაღაცნაირად, მაგრამ მერე ნენელა რაღაცები დაალაგდა და ახლა ამ ბოლო დროს კიდე რაც შალვა ამონაშვილს უსმენ, მე მაგაცისა ძალიან დიდი მადლიერი ვარ და ღვთისა, რომ ეგ ადამიანი გამოაჩინა ჩვენს ცხოვრებაში. მაგის რჩევები პრაქტიკულად გავითვალისწინე რაღაცეები და ისე სასიამოვნოდ წარიმართა რამდენიმე გაკვეთილი, რომ ფსიქოლოგია არის კიდე პედაგოგია, ესე იგი ექსპერიმენტალური სკოლები რო იყო ხომ ჯერ კიდე 60-იან წლებში, ეგ იმაშებოდა და მე რუსეთში წავიდა. ხაი მე ძალიან გამომადგა ის ჩემ თავზე, რასაც ვატყობ და შვილებთან ურთიერთობას, აი ბევრი ძალიან კარგი მიდგომები აქვს, აი როგორ მიუდგეს. საოცარია, ხა მე ახლა ყველაფერზე ვერ ვისაუბრებ, მაგრამ აი მაგალითად ერთ რამეს ამბობს ასეთ, რომ აი დაუშვათო შვილიო, რომ იძინებსო, მიდიო საწოლთანო და უთხარიო, რომ აი დღესო შენ რა კარგად მოიქეციო, რომ ბავშვებს შენს დაიკოს თუ ძამეკოს, სიტყვაზე ამბობ, აი სათამაშო დაუთმე. შეიძლება მან არ დაუთმო ის სათამაშო და რაღაცა ისე მოხდა, რომ შენ მიაკუთნე იმას შობელმა, რა. მაგრამ შეაქე იმის, ანუ ამას ქვიაო დაშტრიხვა. Ну, даштрихе, бавшан рас нисна. შეიძლება არ გაუკეთებია ეს, მაგრამ ამითი რა გაიგო ბავშმა? გაიგო, რომ ეს საქციელი კარგია. და ну, ამის გამო შეაქეს. ხვალ მოინდომებს, რომ მართლა გააკეთოს ის, რის გამოც დღეს შეაქე. ანუ მან უკვე იცის. ეხლა თუ მივიდოდა, რომ ეტყოდა, რომ შენ როგორი ძუნწი ხარ, ესე იგი, როგორ არ გააკეთე ეს, ასეთო და შეისეთო. ეს ბავშვი ხო დაიტრგუნებოდა. მაგალითად ერთი ასეთი ისტორია წავიკითხე, სხვადასხვა ნოდომ გამომიგზავნა, ამერიკაში ხდება. ერთ-ერთმა მასწავლებელმა გააკეთა ასეთი რამე, ჩამოწერა, ეს სხვადასხვა შვილებთან ურთიერთობაშიც გამოდგება, ჩამოწერა ყველა ბავშვების სია და რამდენი ბავშვიც იყო, იმდენი ჩამოწერა და ყველას დაურიგა ბავშვებს და უთხარ, რომ ეხლა თქვენო თქვენს კლასელებზეო დაწერეთ მხოლოდ ის, რაც კარგი აღმოაჩინეთ მასში. აი რომ რა კარგი თვისებებიც არის შენს მეგობარში და ყველა სათითაო ჩამოუწერებ. მერე წავიდა შაბათკვირას ამასწავლებელმა ეს დაამუშავა, ან დაამუშავა რა, ყველას აუკრიფა, ამოუკრიფა ისინი, რასაც ხვები ამბობდნენ მასზე, რომ აი ასეთი კარგი თვისება აქვს, ასეთი. ეს ბავშვები რომ კითხულობდნენ, აუკვირდათ მართლა ესეთი ვარ, რომ რა კარგი თვისებები მქონია, ანუ ამ ბავშვებში გაჩნდა თავდაჯერება. ეს საჭირო არის, რომ ის თავდაჯერებული იყო ადამიანი. და მე ერთ-ერთი გარდაიცვალა ვიეტნამის ომში. ფრონტზე გარდაიცვალა და ჯიბიდან და ეს დაკძალვაზე რომ მივიდა მასწავლებელიც, მამა მოიტანა ამ ბიჭის, მამა მოიტანა ეს საფულედან თუ რა საიდანაც ამოიღო ეს ფურცელი და აი ეს ჩამონათვალე. წარმოიდგინე პატარაობაში კლასელების მიერ დაწერილი ამის თვისებები სულ ჯიბით ატარებდა და ეტყობოდა რამდენიმეჯერ იყო დაკეცილი და გაშლილი, ეტყობა სადღაც განსაცდელი რომ შეემთხოვდა
ამოიღებდა და კითხულობდა რომ აი თურმე როგორი თვისებები მაქვს და ნუ გეშენია აბა თავის თავს ამით ამხნევდა და მერე კლასელებიც რომ მოვიდნენო იმ დაგზალვაზე ყველას თან ქონდაო ეს ფურცელიო ანუ როგორი მნიშვნელოვანია ის რომ ბავშვი ჩადო თავდაჯერება რომ აი შეგიძლია ამის გაკეთება ყურები არ ჩამოყაროს და ამითიც ამას ეუბნები ბავშვს მიდი სულ ორი წუთით მოეფერე თავზე ხელი გადაუსი და შეაქე რაღაცის გამო აი როგორი გულმოწყალე ხარ უთხარი აი როგორ კარგად ეხმარებოდი დღეს დედას შეიძლება სულაც ერთი დანა აიღო და მიაწოდა მეტი არაფერი არ გააკეთა მთელი დღის განმავლობაში მაგრამ უთხარი რომ აი მე დაგინახე რა კარგად მიაწოდე როგორ მიეხმარე დედას და მან ისწავლა რომ თურმე მიხმარება კარგია ეს არის ერთი პრაქტიკული რჩევა და ასეთი მრავალია იქ შეგიძლიათ მოიძიოთ ამონაშვილების აკადემია არის ასეთი გვერდი ფეისბუქში ისეც მაინც დღედაღამა ფეისბუქში ვარ ყველაინ და მოусმინოს ადამიანმა იმას და მე ვფიქრობ ბევრ ძალიან კარგ რაღაცას იპოვის იქ აი შვილების აღზრდასთან დაკავშირებით რატომ არ თვლის ეკლესია ამში ადამიანის მოკლას ცოდოთ რა არის ისე აი დათათაშქია წაიკითხოს და მიხვდება რატო არ თვლის და იმიტო არ თვლის რომ მე იმიტო კი არ ვკლავ რომ მის მეჯავრება სულ ნუ მოვა არც გავეკარები იმას. ახლა რომ მოდის და ოჯახი რომ უნდა ააწიოკოს, აი დავშოთ ომს თავი დაანებ. ვიღაცა შემოვარდა სახლში, ცოლშვილია სახლში. და ოჯახი უნდა ააწიოკოს და იქ მერე რეებიც მოყვებოდა ხოლმე ომში და რას ის სიბილწეები და საშინელებები ხდებოდა ყველამ კარგად ის. უნდა მოვიდეს და ეგეთ რაღაცას აპირებს. და მე თუ იმას არ მოკლავ, რა გამოდის იცი? მე ჩემი ოჯახის წევრებს კლავ, ჩემი უმოქმედობით. ეგრე არ არის? ხო და ამიტომაც აი ასე აკეთებს. თუმცა აქ ახლა ძალიან ბევრი რამ არის. როდეს ანუ მე ჩემის დაცვის, ჩემის სიყვარულის გამო ვაკეთებ ამას. თუ კაცი თუ არ გიყვარსო, ვერც კაცს ვერ მოკლავ, ეგრე არ არის დათათაშქიაში. თუ არ გიყვარს, ვერ მოკლავ ერთ იმას. შენი რო გიყვარს, ამიტომ იცავ, თორე ის კი არ გეჯავრება. და აქაც ახლა რა არის იცით, როდესაც ჯარი მიდიოდა ხოლმე საბრძოლველად, გამოიტანდნენ ბარძიმს და ყველას აზიარებდნენ ხოლმე. ერთი იმიტომ, რომ იქიდან ცოცხალი ძირითადად ვერ დაბრუნდებოდა, მითუმეტეს ეს საქართველოს შემთხვევაში, ხო, ძირე რიცხოვანი ვიყავით და ძალიან ბევრი ადამიანი ეწირებოდა სამშობლოს სიყვარულს. მაგრამ მეორე იმიტომაც, რომ იქიდან დაბრუნებულს მაინც ადამიანის სისხლში ჰქონდა ხელი გასრული, რაღაცა პერიოდი არაზიარებდნენ ხოლმე. მაგრამ ეხლა ნახეთ რა ხდება. დავუშვათ აქედანაც სროლა მიდის და იქიდანაც. ეხლა ვიღაცას მოხდება, ბუნებრივია, აბა მაისე როგორ იქნება. მაგრამ აი როდესაც ვიღაცას თავზე წაადგები და მოიგებ და ესწრი, ეს უკვე არ შეიძლება. აი ვიღაცა ტყვეთ, მითუმეტეს ვიღაცა ტყვეთ ჩავარდა. და იმას მოკლავ, ესეთი რამე არ შეიძლება. აი ძალიან დიდი სისაძაგლეა საერთოდ. მაგრამ თუ ომში ვიღაცა ვიღაცას კლავს, მე ჩვენი ქვეყნის ისტორიაზე ვამბობ, თორე ვიღაცა თუ მიდის და მეორე უნდა დაიპყროს, ეგ სხვა არის, ვიღაცის ოჯახი თუ უნდა ააწიოკო და იქ შედიხარ, იქ რა თქმა უნდა არ შეიძლება ეგეთი რამე. შენსაც თუ იცავ, მაშინ სხვა გზა არა გაქვს და ამიტომ იცავ, გიყვარ შენ და ამიტომ იცავ. ეკლესიაში წასვლის გარეშე და ზიარების გარეშე აღდგომის მარხვა თუ შემიძლია. შეიძლება, რა თქმა უნდა, ეს მისით კი არ იქნება. ესეც ეკლესიის კურთხევაა, რომ ეკლესია რო აცხადებს, რომ მარხვა, ეს ყველასთვის არის მარხვა. შეუძლია, რა თქმა უნდა, მაგრამ ამასთანავე კარგი იქნება, რომ ნელ-ნელა ტაძრამდეც მივიდეს, მოძღვარიც ნახოს, ნელ-ნელა ლოცვებიც დაიწყოს. ეს კარგია, ღმერთი არც ამას არ დაუკარგავს, თუ ამას გააკეთებს. მაგრამ მერე ნელ-ნელა შეიძლება, რომ წინ წაიწიოს. აქვე მინდა მოვაყოლო რომ ეხა ხო მარხვა იწყება ცოტა ხანში და მარხვის წინა შაბათი ხოლმე ანუ ხორციელის შაბათი რო ეწოდება ეს მიცვალებულთა ხსენება ადამიანები კითხულობენ ხოლმე როდის არის ეს კორკოტობას რასაც ეძახიან ხო ეს არის 6 მარტი წელს იქნება 6 მარტი დამთავრდა მადლობა ღმერთს